გერმანიაში ლანჩტულის ამერიკულ სამხედრო ჰოსპიტალში მეოთხე დღეა ავღანეთში დაჭრილი სერჟანტი პაატა როსტობაიამ კურნალობს. დაღუპული თანამებრძოლის ვასილ ყურჯანიშვილის ცხედრის საქართველოში გადმოსვენების შემდეგ თავდაცვის მინისტრი თინათინ ხიდაშელი და გენერალური შტაბის უფროსი გენერალ-მაიორი ვახტანგ კაპანაძე დაჭრილის სამხედროს თანახავად ლანჩტულში ჩავიდნენ. ბიჭებმა დიდი მოკითხვა შემოგითვალეს. ახლა გადაეცდო. აბადური შემოდა შემოგვიერთე. ოდ კარგად ბოლომდე მკურნა. ბიჭებდებით ჩაში. არ ვინუშებსო. მინისტრთან და გენერალური შტაბის უფროსთან საუბრისას სერჟანტი მისიის შესრულების დროს მომხდარის დეტალებს იხსენებს. Საავადმყოფო ბაზაზე შევდიოდი. თუ თანაც ვფიქრობ, რომ შენც არ იფიქრებდა? ხო, მომზადებული სერჟანტის ახლოდან იყო, შორიდან იყო სროლები, ახლოდან. ახლოს ვე არის საფრთხე და გადამული შორიდან ვერ ისროდა. მოხდა ბევრჯერ ახლა ახლოდან სროლებიც ჩვენ თუ არა ჩეხებთან გონდეთ. მე ყოველთვის ხოჭე ჩვენ დაჭერდებათ ახლა რა როგორ განიხილავ გაითვალისწინოთ ყველაფერი გამოცდილება საბრძოლო გამოცდილება. თავდაცვის სამინისტრო მისიის დროს დაჭრილი და გარდაცვლილი ჯარისკაცების ოჯახებს ყოველ საჭირო დახმარებას გაუწევს. ძალიან ოპტიმისტური სურათი ვნახეთ აქ. როსტობაია კარგად არის გამოჯანმრთელების პროცესშია, როგორც გვეუბნებიან. განსაკუთრებით დიდი დრო არ დაჭირდება მის პირველად გამოჯანმრთელებას, შემდეგ უკვე რეაბილიტაციის ფაზა იქნება. ერთ-ერთი პირველი რიგის ამოცანა არის, რომ მის ოჯახის წევრები ჩამოვიყვანოთ და შესაძლებლობა ჰქონდეს, რომ თავად ნახონ, თავად დარწმუნდნენ. და შემდეგ უკვე სამშობლოში დაბრუნებისას ბუნებრივია, რომ ყველა ტიპის დახმარება, რაც კი მას სრული რეაბილიტაციისთვის და საბრძოლო ფორმაში ჩადგომისთვის სჭირდება, თავდაცვის სამინისტროს გასაკეთებია. ჭრილობა არ იყო მარტივი, მაგრამ ექიმებმა ყველაფერი გააკეთეს და ის ახლა ამჟამად არის საკმაოდ კარგ კონდიციაში. როგორც ექიმები გვირდებიან, კურსი მიდის თავისი გეგმის შესაბამისად და დაგვიბრუნდება, მებრძოლ დაგვიბრუნდება სახსალამათი. ოცეულის სერჟანტი პაატა როსტობაია საქართველოს შეიარაღებულ ძალებში 2007 წლიდან ირიცხება. ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიამდე აისაფის სამშვიდობო მისიის ფარგლებშიც იმყოფებოდა. დაჭრილი ჯარისკაცის საბრძოლო გამოცდილებაზე საუბრობს მისი თანამებრძოლი, პირველი კლასის რიგითი გიორგი ყორღანაშვილიც. ურთიერთობაში კარგი სერჟანტია, კარგად შემოდიოდა ჯართან კავშირში, ბევრი აქ მსახურობს შეიარაღებულ ძალებში და უფრო მეტი გამოცდილება აქვს ჩვენთან შედარებით. სერჟანტი პაატა როსტობაია კურნალობას ლანჩტულის სამხედრო ჰოსპიტალის თერაპიის განყოფილებაში გადის. მომავალ კვირას კი მისი პალატაში გადაყვანა იგეგმება. ამჟამად დაჭრილი სამხედრო თავს უკეთესად გრძნობს. ის მკურნალობას ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში გადის. მომავალ კვირას ჩვეულებრივ პალატაში გადაყვანას გეგმავთ, რადგან მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დღითიდღე გაუმჯობესდება. ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიის ფარგლებში პატრულირებისას ქართულ სამხედროებზე თავდასხმა პირდაპირ ცეცხლით განხორციელდა. სროლების დროს სერჟანტი პაატა როსტობაია დაიჭრა. დაზღვევაზე მყოფი პირველი კლასის რიგითი ვასილ ყურჯანიშვილი კი დაშავებული თანამებრძოლის ევაკუაციის დროს დაიღუპა.